მოგესალმებით, მოგვითხრობ საბადა არ გქონდეთ დღეს მეგობრებო ჩვენ უკვე ისევ როგორც ტრადიციულად ჩვენ ისევ მივიდივართ ჩვენს ფერმეობის სამუშაოზე. მოგიტომოთ ახლა ავიღოთ მეგობრებო თოხი, ავიღოთ ცოტაოდენი სტაფილო, ხორბლის თესლები, ჭარხალი და კარტოფილი და წავიდეთ ჩვენს ფერმერობის სამუშაოზე. დღეს პრინციპში მე არ მაქვს ბევრი სამუშაო, დღეს მე მაქვს შეგეთ მეგობრებო ღორიც მოვიდა. დღეს მე მაქვს გასაკეთებელი მხოლოდ ეს ფერმა და ჩემი ფერმა, რადგან მეგობრებო ის ფერმა ჯერჯერობით არ გაიზარდა. მაგიტომ მოით მეგობრებო ახლა ავიღოთ თოხი და დავიწყოთ მუშაობა. შეგეთ მეგობრებო ფერმერი დგას და ეს რა არის? სტოპ. ფერმეო გამარჯობა, როგორ ხარ და ეს რა სახლია? ეს შენ ააშენე ეს სახლი? Sabă გამარჯობა. კი, ეს მე ავაშენე ეს სახლი და ვყიდი ახლა ამ სახლს. აჰა, ტაქს, ოკეი. ტაქს. კაი, გასაგებია, მაგრამ ერთი მაინტერესებს და რამდენი ღირს შესაძლებელია პრინციპში მე ვიყიდო და შეიძლება შევიდე ვნახო იქ რა არის განლაგებული, შეიძლება მე შევიდე და ვიყიდო. არა, საბა, არა. შესვლით აკრძალულია მათ შესვლა და ყიდვით შეგიძლია. სტოპ, გამოისმე შემიძლია ყიდვა, მაგრამ არ შემიძლია შესვლა. ანუ კი საბა, გამოის შენ უნდა შეგიძლია შეგვიდე მხოლოდ იმ მომენტში, როდესაც შენ იყიდი ამ სახლს. შესვლა, სანამ შენ არ იყიდე, აკრძალულია და ღირს ეს სახლი 3 სტაკი ისუმრუდი. რა? 3 სტაკი ისუმრუდი? ფერმერო, ბოლოს ამდენი მე მოგეცი, როდესაც მე ვიყიდე, აი ამხელა სარდაფის შენგან. მეგობრებო, პრინციპში შენ თქვენ მეგობრებო, გონი გახსოვთ ეს ვიდეო, არის ეს ვიდეო ჩემს არხზე, მაგრამ ასეთ პატარა სახლში გადახდა 3 სტაკი ისუმრუდის ასეთ პატარა სახლისათვის. სტოპ, ფერმეო, და მან რა არის ეს განლაგებული? შეგიძლია მითხრა? დიდი სამწუხაროდ საბა ეს არის საიდლო. შენ შეგიძლია გაიგო რა არის განლაგებული. შეგითხოვოთ იმ მომენტში, როდესაც იყიდი ამ სახლს და ისე შესვლა აკრძალულია. გაგიჟება. ტაქს, კაი, გასაგებია. მეგობრებო, და ვიყიდოთ, მაგრამ მეგობრებო, 3 სტაკი ისუმრუდი ეს რა არის? არა, მე ხელფასი მაქვს, კი, დაგრობილი მაქვს, მაგრამ 3 სტაკი ისუმრუდი ასეთ პატარა სახლში. თან არც კი ვიცი რა არის განლაგებული, რა არის მოთავსებული. შეიძლება მან საერთოდ არაფერი არ არის ისეთი, რაც დამაინტერესება. შეიძლება მეგობრებო, მან იცით რა იყოს მიწა და ჯოხი. აჰა, შეიძლება 3 სტაკი ისუმრუდათ. მაგრამ სახლი პრინციპში კი ლამაზია, მაგრამ მეგობრებო, ძალიან პატარა, ბოდიში. ძალიან პატარა მეგობრებო, იმისათვის რომ ვიყიდო 3 სტაკის მეგობრებო, 32 ან 16 ისუნოდათ, მე ადვილად ვიყიდით, მაგრამ 3 სტაკის ისუნოდათ, მეგობრებო, 3 სტაკი ისუნოდი ღირს ჩემი სახლი, ღირს არ ვიცი, ზუსტად ფერმერის სახლი და ღირს აი ეს სახლი. და ეს სახლი უკაცრავად მეგობრებო, რომელიც 4-ჯერ უფრო პატარაა ვიდრე ჩემი სახლი, 3-ჯერ უფრო პატარაა ვიდრე ფერმერის სახლი. უკაცრავად ახლა არც კი ვიცი რა არის მოთავსებული. მაგრამ პარალელურად მეგობრებო, მე ძალიან დამაინტერესა. იმიტომ ფერმერი ასე უბრალოდ არაფერს არ ყიდის ასე ძვირად. მეგობრებო, აბა რას ფიქრობთ, ვიყიდო? მეგობრებო, შემთხვევით ვიგეთ, მე ახლა ვთამაშობ ასე ვთქვათ ისუმრუდები მართლა. აგიცით 50-50-ია. მან შეიძლება იყოს გატენილი ისუმრუდებით, ალმასებით, რაღაცები და შეიძლება დახვდეს მიწა, ჯოხი და ასეთი რაღაცეები. კაი, ჯანდაბას და კიდევ ერთხელ ჯანდაბას. ვიყიდოთ მეგობრებო, კი და კიდევ ერთხელ კი შესაძლებელია მე ძალიან დიდ შეცდომას დავუშვები. იმიტომ მეგობრებო, 3 სტაკი ისუმრუდი უკაცრავად მაქვს, აი მეგობრებო, მაქვს 3 სტაკი და 15 ისუმრუდი და თუ არაფერი არ იქნება, გამოდის მე ერთი თვე ვიქნები მხოლოდ 14 ისუმრუდზე. მეგობრებო, ვერც კი წარმოიდგენთ. ოკეი, კაი. მე მაინც მეგობრებო ძალიან მაინტერესებს. მაინც ჩემი ინტერესი, მგონი მე
ადრე თუ გვიან დამღუპავს. მაგრამ აივიღოთ მოით მეგობრებო ეს 3 ზუსტად მეგობრებო შეღეთ 3 სტაკი ისმრული და წავიდეთ ფერმერ ჟიწენიკთან. ფერმო მოვედი შენთან უნდა მეთქვა ის რომ მე შემიძლია ვიყიდო ეს სახლი აი თუ შეიძლება გამომართვი აი ეს ისმრუდები სუნთლიანად რაც კი მაქვს გამომართვი ზუსტად 3 სტაკი შეგიძლია დაითვალო და გამოდის ეს სახლი მე ვიყიდე ხომ? ტაქს, ზუსტად 3 სტაკი გამოვიდა. ტაქს, ოკეი, პრინციპში ეს სახლი უკვე შენია. და აი მეგობრებო ჩვენ ვიყიდეთ ეს სახლი 3 სტაკ ისუმრუდებად. და ახლა შეხედეთ მეგობრებო აქ არის 50-50-ზე. ან მანდ იქნება რამე მაგარი, იქ შესაძლებელია ეს ილუზია, რომ ასეთი პატარა, ან უბრალოდ მართლა მანდ იქნება რამე ნაგავი და გამოის ეს ვიყიდე 3 სტაკ ისუმრუდად. 3, 2, 1 და так მოით მეგობრებო ასე შევიდეთ. ასე შევიდეთ так და მეგობრებო მგონი მე მართალი ყოფილ ვარ. შეხედეთ მეგობრებო აქ იატაკის მაგიოთან მიწაც არის. ნუ რა მივიღე მეგობრებო ახლა 3 სტაკის საწოლი. 5 სამჯოხად მეგობრებო რაც თქვი და გაბუჭებული ონკანი. გაგიჟება მეგობრებო აი წარმოიდგეთ 3 სტაკი ისუმრუდი რომლითაც მე შემეძლო მეყიდა არ ვიცი მე შემეძლო მეგობრებო ერთი რამოდენიმე კვირით რომელიმე სასტუმროში რამე სახლი მეყიდა და მე ვიყიდე ეს ნაგავი სახლი ოკეი რა მივიღე მეგობრებო ახლა 5 ონკანი და საწოლი ნუ კაი მეგობრებო მოიტაბა ეს მაინც ავიღოთ შესაძლია რამეში გამომადგეს მოით მეგობრებო საწოლი ავიღოთ და ოპა, რა დავინახე ესა? Так, стоп, მოით მეგობრებო, დავკეტოთ ეს კარი. რაღაც სარდაფი. ოპა. Так, მოით მეგობრებო. გონი მეგობრებო. стоп, რას ხედავ? Так, ერთს მეგობრებო. გაგიჟება. მეგობრებო, მე მართალი ვიყავი, აი მეგობრებო, ხო გეუბნებოდით, რომ ფერმერი ჟიწენიკი ასე უბრალოდ არაფერს არ ყიდის. მეგობრებო, აი მე თავდაპირველად ვიცოდი, მაგრამ კაი, სიმართლე გითხრათ, მე შემოვედი, მე უკვე ყველაფერი იმედი დავკარგე, ყველა იმედი დავკარგე, რომ მეთქი, ოკეი, ფერმერი ჟიწენიკო მომოტყვა, მაგრამ არა მეგობრებო სულ აი მეგობრებო აი უბრალოდ ნახეთ ის 14 თუ 15 ვიდეო რაც გადავიღე ფერმერ ჟიწენიკთან ერთად აი იქ სულ ფერმერ ჟიწენიკი აი მე ფერმერ ჟიწენიკთან სულ ყიდულობდი რამე აი ძალიან მაგარ რაღაცებს გაგიჟება მეგო შეხედეთ 7 სტაკი ოქროს ვაშლის და აქ კიდე ალმასის ბრონი გიშება მეგრო აი ვინ იცოდა რომ ასეთ რამეს გაამზადებდა ფერმერი ჟიწენიკი ახლა მეგობრებო აი უბრალოდ შეადარეთ აი ეს როგორ გითხრათ უფრო რბილად ისა ნაგავი სახლი და შეადარეთ მეგობრებო ეს სახლი ამ სარდაფთან მეგობრებო აი წარმოიდგინეთ აი ვინ აი უბრალოდ მეგობრებო აი წარმოიდგინეთ აი თქვენ ახლა წარმოიდგენთ რომ ასეთ ისა ნაგავ სახლში იქნებოდა ამდენი რაღაც ნივთები მეგობრებო მე ვერა так стоп მეგობრებო ახლა მე შევწყვიტავ ახლა ჩემს ვიდეოს მე ახლა წავედი მოკლედ ავიღებ კირას ამ ყველაფერს ავიღებ მოკლედ დავკრავტავ რაც შეიძლება ბევრი მეგობრებო აი მან რაც ისმრუდებია მან როგორც მე 2 სტაკი ისმრუდი უკვე არის და იქ კიდე ალმასები მეგობრებო 1 ისმრუდი უდრის 3 ალმას ეს მეგობრებო იქ სადღაც 5 სტაკი ისმრუდამდე მეგობრებო უკვე მექნება წარმოიგეთ მე გაგიჟებული არ ვიცი მეგობრებო სიტყვები არც კი მაქვს მოგეთ მეგობრებო მადლობა დიდი მისყვრა ვიდეოს ბოლომდე თუ მოგესწრებთ ლაიქეთ მე კი ახლა მეგობრებო წავედი კირასთვის ნახვამდის